1750-ზე 55 წელს ნურსალბეგმა ქართლ-კახეთის წინააღმდეგ მთელი დაღესტანი და ჭარბელაქანი დაარსმა. მიიმხრო შამხალის სამფლობელო, ყაზი ყომოხის ხანი და 20000-იანი ლაშქრით კახეთს შეესია. იგი ყვარლის ციხე გალავანს შემოადგა, სადაც გაღმა მხრის მოსახლეობა იყო შეხიზნული. 1755 წელს ნურსალბეგი კახეთის ხიდან შემოიჭრა და უკვე ყვარლის ციხე შემოადგა ალყა. ყვარლის ციხეში თავშეფარებული იყო მთელი გაღმა კახეთის მოსახლეობა. ამ ციხის აღების შემთხვევაში უამრავი ადამიანი თქვა ჩავარდებოდა ლეკებთან, აოხდებოდა მთელი ეს მხარე და ლეკებს გაეხსნებოდა გზა კახეთის სხვა რეგიონებისაკენ. საჭირო იყო სასწრაფოდ გადამწყვეტი გონისძიებების მიღება. ერეკლემ შეკრიბა თავისი ჯარი და დაეძრა ყვარლის ციხისკენ. ეხლა ყვარლის ციხეში მყოფ ციხის დამცველებს შემოაღდათ ტყვეწამალი, სურსათ სანოვაგე. საჭირო იყო აი ამ ყველაფრის ციხეში შეტანა. ძალიან ძიმე ამოცანა იყო, ამიტომ ერეკლემ ვერავის ვერ დაავალა, უბრალოდ მოხალისეები ითხოვა, თუ კი ვინმე ხართ მოხალისეო, აი ალყა გაარკვიო, 206 კაცი აღმოჩნდა ესეთი. მათ შეასრულეს ეს თავისი ძიმე ამოცანა, გაარკვიეს მტრის ალყა, შევიდნენ ყვალის ციხეში, შეიტანეს სურსათ სანოვაგე, ტყვია წამალი, ანუ ამ მხრივ უკვე ციხე დაცული იყო და ის აღარ დაეცემოდა, მაგრამ საჭირო იყო ამ ალყა დგომი დაღესტნელებისა და ჯარელების ჯარის დამარცხება. ნურსალბეგი ოდესაც მოდიოდა, ის ჯარელებსაც დაუკავშირდა და იმ დროისათვის საკმაოდ დიდი 20000-იანი ჯარი შეკრიბა. ერეკლე, თუ შეიძლება ესე ითქვას, თვითონ გადავიდა კონტრშეტევაზე. თავისი ჯარი, ეს იყო ქიზიკელებისაგან შემდგარი ცხენოსანი ჯარი, გაგზავნა ჯარში, ჯარელების სოფლების ასაოხრებლად. ანუ შეიქმნა ესეთი სიტუაცია, ჯარელებიდან ყვალის ციხესთან, მათი სოფლები არის ამ დროს დაუცველი და აი ქართველები სწორედ აი ამ სოფლებს დაესხნენ თავს. ჯარელები იძულებული გახდნენ ყვალის ციხიდან ალყა მოეხსნათ და წასულიყვნენ თავისი სოფლები დასაცავად. ამ სხვა შეიძლება საკმაოდ მძიმე შელაპარაკება მოუვიდა ნურსალბეგთან, იმიტომ რომ უთხრეს, რომ ჩვენ აქ გდგევართ უკვე რამდენი ხანია, ვერავითარ წარმატებას ვერ ვახცევ და ამასობაში ქართველები ჩვენ სოფლებს ავახლოვებთ. მიატოვეს მათ ნურსალბეგი, დაბრუნდა თავისთან ჯარში, ანუ თითქმის განახლდა ნურსალბეგის ჯარი და ამ საშუალება მისცა უკვე ერეკლეს, რომ ადვილად დაემარცხებინა ლეკთა ეს ბელად. 1758 წელს თეიმურაზ მეორემ, ერეკლე მეორემ და სოლომონ პირველმა დადეს ხელშეკრულება ურთიერთ დახმარების შესახებ. 1759 წელს ლეკთა 8000-იანი ჯარი კოხტა-ბელადისა და ჩონჩოლ მუსას მეთაურობით საქართველოში გადმოვიდა. სოფელ ატოცთან და დვანის ციხესთან ერეკლემ მარცხი აგემა მტერს. ამ ბრძოლაში ქართლისა და კახეთის მეფეებს სოლომონ პირველიც ეხმარებოდა. 1762 წელს პეტერბურგში გარდაიცვალა თეიმურაზ მეორე. ქართლის სამეფო მემკვიდრეობით ერეკლე მეორეს ეკუთვნოდა და მანაც ორივე სამეფო გააერთიანა. ამ დროიდან მოყოლებული ერეკლე ქართლ-კახეთის მეფეა. ქართლის თავადების ნაწილი ერეკლეს წინააღმდეგი იყო და შეთქმულების მოწყობა განიზრახეს. ქართლის მეფედ მათ ვახტანგ მეექვსის უკანონო შვილი პაატა უნდოდათ. 1765 წელს ერეკლემ შეთქმულების შესახებ შეიტყო და მოწინააღმდეგეების სასტიკად დასაჯა. იმავე წელს ერეკლე მეორემ გამოსცა ბრძანება, რომლის ძალითაც ტყვეობიდან თავისი დახსნილი გლეხი თავისუფალი ხდებოდა და ბატონს მასზე ხელი აღარ მიუწვდებოდა. როდესაც ამბობენ, რომ ერეკლეს თითქოს ქართლის მეფობა არ ეკუთვნოდა, რაც შემდგომში გახდა ის უკვე თემურაზის გარდაცვალების მერე, არ უნდა იყოს სწორი და არც შეესაბამება ეს ჩვენი დღევანდელი პოლიტიკის არს, ალბათ, რატომ იყო არალეგიტიმური. მაშინ ქართლი ცალკე იქნებოდა, კახეთი ცალკე იქნებოდა. ყოველ შემთხვევაში თვითონაც იყო შვილიშვილი ვახტანგ მეექვსის, დედის მხრიდან ის იყო შთამომავალი ქართლის ბაგრატიონების, ასე რომ მისი მეფობა ჩემი აზრით სრულებით ლეგიტიმური და უაღრესად ნაყოფიერი იყო. 1768 წელს დაიწყო რუსეთ-თურქეთის მორიგი ომი. ერეკლე მეორემ, ისევე როგორც სოლომონმა, გადაწყვიტა ჩაბმულიყო ომში და რუსეთის მხარეს ებრძოლა, თუ კი ეს უკანასკნელი დამხმარე ჯარს გამოაგზავნიდა საქართველოში. საქართველოში შემოსულ რუსთა საექსპედიციო რაზმს, რომელსაც ამიერკავკასიის ფრონტზე ოსმალთა ძალების ნაწილი უნდა მიეზიდა, ერეკლე მეორემ
შესთავაზა რუს-ქართველთა ერთობლივი ძალით ახალციხეზე გალაშქრება. მისი მიზანი იყო მესხეთის გათავისუფლება ოსმალთა ბატონობისაგან. 1770 წლის მარტში რუსებისა და ქართველების ჯარი შეერთდა. რუსების 1200 კაციან სამხედრო რაზმს გენერალი ტოტლებენი მეთაურობდა. ქართველთა დაახლოებით 7000 კაციან ლაშქარს ერეკლე მეორე. შეერთებული მხედრობა 24 მარტს ბორჯომის ხეობით ახალციხისკენ დაიძრა და 14 აპრილს აიღო სადგერის ციხე. 17 აპრილს კი ალყა შემოარტყა აწყურის ციხეს. აქ ერეკლემ უშუალოდ ახალციხეზე გალაშქრება მოითხოვა, რადგან აწყურის ძნელად მისადგომი ციხის მცირე რიცხოვანი გარნიზონის წინააღმდეგ ბრძოლა დროისა და ძალის დაკარგვად მიაჩნდა. ხოლო ციხის ღრმა ზურგში მოტოვება მისი აზრით თავისთავად გადაწყვეტდა აწყურის საკითხს. ტოტლებენი შეუძლებლად თვლიდა გამაგრებული ციხის ზურგში მოტოვებას და ამიტომ საიერიშო ღონისძიებათა მომზადებას შეუდგა. მაგრამ ციხის გარემოცვისა და ბრძოლის მისეული გეგმა არასწორი იყო. ამით ისარგებლა ახალციხის ფაშამ და 19 აპრილს აწყურის ციხეში 2000 კაციანი დამხმარე რაზმი შეაგზავნა. 19 აპრილს ტოტლებენი თავისი რაზმი თურთ მოულოდნელად უკან დაბრუნდა. როგორც დღეს სავსებით დადასტურებულია, ტოტლებენს სხვა მიზანი ჰქონდა. ერეკლე ტახტიდან უნდა ჩამოეგდო და ამისათვის უნდა გამოეყენებინა ბრძოლა. საწყურთან იქნებოდა თუ სხვა რომელიმე ციხესთან არ ჰქონდა მნიშვნელობა. ტოტლებენი ცოტა მშიშარა კაცი იყო, ერეკლე კი სახელგანთქმული სარდალი. ტოტლებენი რუსეთიდან წამოსვლისთანავე გააფრთხილეს. ერეკლე დიდი სარდალია, ჭკვიანი პოლიტიკოსია და ეგრე ადვილად მას ვერაფერს დააკლებოდა. ეთყობა ბუნებითაც მშიშარა კაცი იყო და ამ გაფრთხილებამ საერთოდ დააშინა. და მან ასეთი ხრიკი მოიფიქრა, რომ ერეკლეს ბრძოლაში მიატოვებდა და ტოტლებენი დიდი სარდალი არ ყოფილა და დიდი მხედართავარი, მაგრამ ბევრ ომში მონაწილეობდა და ომის ფსიქოლოგია კარგად იცოდა. ომში რომ მოკავშირე მიგატოვებს, ამას ლაშქარზე, ეს ლაშქარზე ახდენს დამღუპელ გავლენას. ტოტლებენი ვარაუდობდა, რომ ერეკლეც შეშინდებოდა, ქართული ლაშქარსაც თავზარი დაეცემოდა და ყველაფერი მის სასარგებლოდ დასრულდებოდა. ერეკლემ, როგორც ჩანს, ძალიან დიდი ნიჭით დაჯილდოვებული კაცი იყო, ადამიანების ცნობისა მიხვდა, რომ ტოტლებენს რაღაც ცუდი ჰქონდა გულში და ფსიქოლოგიურად ის უკვე ღალატისათვის მზად იყო ტოტლებენის მხრიდან და ამიტომ არ შეშინდა. როდესაც ტოტლებენმა უღალატა, ერეკლეს წყარობით, არც ერეკლე შეშინდა და მხედართავარი რომ არ შეშინდა, ჯარიც არ შეშინდა, არ დაიბნა, ბრძოლა კი არ გააგრძელა ჯიუტად აწყურს ციხეს. ალყა მოხსნა, ბრძოლა ახალი დაწყებული იყო, რამდენიმე ათეული საარტილერიო გასროლა გაკეთდა ციხის მიმართულებით. და სასწრაფოდ უკან დაიხია სოფელ ასპინძასთან. ტოტლებენს კი ეგონა, რომ ის გააგრძელებდა ბრძოლას, თურქები გამოვიდოდნენ ციხიდან და ერეკლეს ბოლოს მოუღებდნენ. და ალბათ ტოტლებენმა ისიც იცოდა, რომ ახალციხის მხრიდან კიდე დამატებითი ჯარები მოდიოდა ოსმალთა. ტერმა დრო იხელთა, ციხიდან გამოიჭრა და თავს დაესხა ქართველებს. ერეკლე მეორემ სწრაფი კონტრშეტევით უკუაგდო მტერი და ასპინძისკენ დაიძრა. ქართველებისთვის გზა რომ გადაეჭრა, ახალციხის ფაშამ 1500 მეომარი გამოიყვანა ახალქალაქისა და ხერთვისის ციხეებიდან. მაგრამ ერეკლემ ეს რაზმი დაამარცხა და უკუაქცია. მალე ასპინძასთან მტრის ძირითადი ძალები გამოჩნდა. ოსმალ ლეკთა 8000-იანი კორპუსის დიდ ნაწილს ერეკლემ მტკვარზე გადმოსვლის საშუალება მისცა. ღამით კი აღა-ბაბა ერისთავს, სვიმონ მუხრამბატონსა და ხუდია ბორჩალოელს მალულად გადაახერხვინა ხიდის თავები. ამით მტერს უკან დასახევი გზა მოეჭრა. გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ერეკლე იყო ღვთისაგან მხედართმთავრის სარდლის ნიჭით დაჯილდოვებული ადამიანი. ღმერთის შემწეობა რომ არ ჰქონოდა მას ვერავითარი მხედართმთავრული სკოლების გამოცდილება ვერ უშველიდა. გარდა ამისა, ერეკლე იყო მამაცი ადამიანი.
და მოგეხსენებათ ეს ფეოდალიზმის ეპოქა არის. ამ დროს სარდალი სადღაც კარავში კი არ იმყოფება ან სასახლეში და იქიდან რუკით კი არ ხემძღვანელობს ომს. ის უშუალოდ ბრძოლის მონაწილეა და ხშირ შემთხვევაში სწორედ პირველ რიგებში უწევს მას ბრძოლა. და აქ პირად სიმამაცეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ერეკლეს ყოველივე ეს ჰქონდა. 20 აპრილს ქართველები მტრის პირისპირ საბრძოლო წყობით განლაგდნენ. მარჯვენა ფლანგს დავით ორბელიანი სარდლობდა, მარცხენას გიორგი ბატონიშვილი, შემდგომში გიორგი მეთორმეტე. ცენტრს ერეკლე მეორე, რომელიც საერთო ხელმძღვანელობასაც ახორციელებდა. ბრძოლა ქართველთა შედევით დაიწყო. ტერმა ვერ გაუძლო დარტყმას და უწესრიგო დიწყო უკან დახევა ხიდისკენ. თავხეებ გადახერხილი ხიდი ჩაინგრა და ასობით ოსმალლეკი თან ჩაიტანა ადიდებულ მტკვარში. ტერმა ბრძოლის ველზე 4000 მოკლული დატოვა. დაღუპულთა შორის იყვნენ ოსმალთა კორპუსის მთავარსარდალი, რამდენიმე ცნობილი ფაშა და ბეგი. ერეკლემ ორთა ბრძოლაში მოკლა ლეკთა ბელადი მალაჩალა, იგივე კოხტა ბელადი. ქართველებმა ხელთ იგდეს ტყვეები, დროშები, ცხენები და დიდძალი იარაღი. მეორე ბრწყინვალე მანევრი, რომელიც ერეკლემ ჩაატარა, ის იყო, რომ ასპინძის ომი ხო ბრწყინვალედ მოიგო, აქტიურად შეუძლებელი შესძლო. ტოტლებენ იმას სურამ შეელოდა. იმას ვარაუდობდა, რომ თუ ერეკლე აქედან დაუძრებოდა მტერს, თავისი გეგმები სადღაც სურამთან მოეყანა სისრულეში ტოტლებეს. ერეკლემეს ეს წინასწარ იცოდა და ასპინძიდან სურამის გავლით, მყურის ხეობით, სურამის და გორის გავლით კი არ დაიძრა თბილისისაგან, ჯავახეთის გზით წავიდა და თბილისში შევიდა. 4000 კაცი ერეკლეს ყარაბაღის ხანის დასახმარებლად ყავდა გაგზავნილი, ოდლებენ იმას ეს კარგად იცოდა და ამრიგად თბილისში შესული ერეკლე 4000 მეომრის თანხლებით მზად იყო ომისათვის და დადლებელი ასე აღმოჩნდა სულელურ მდგომარეობაში სურამთან მდგარი. და იძულებული გახდა ერეკლეს მოსვლამდე, თუმცა ერეკლე აქეთ არ დაბრუნდა, გაქცეული იყო და იმერეთისათვის შეეფარებინა თავი. 1771 წელს ერეკლემ ხერთვისის ციხე აიღო. ტოტლებენის ღალატის გამო ერეკლე იძულებული იყო უკან დაბრუნებულიყო და შეეწყვიტა წარმატებით დაწყებული ლაშქრობა. 1772 წელს ერეკლე მეორემ ელჩობა გააგზავნა რუსეთში ანტონ კათალიკოსისა და თავისი ვაჟის ლევანის მეთაურობით. 1773 წელს ერეკლე მეორემ და სოლომონ პირველმა აღადგინეს ურთიერთშორის დადებული ხელშეკრულება. ლეკიანობის წინააღმდეგ ძალიან ეფექტური იარაღი აღმოჩნდა, ეგრეთ წოდებული მორიგე ჯარი, რომელიც ერეკლემ შემოიღო 1774 წელს. ეხა ერეკლე ძალიან კარგად ხდებოდა, თუ ამხელა უპირატესობა აქვს, როდესაც ქვეყანას ჰყავს რეგულარული ჯარი, მაგრამ სამწუხაროდ მას არ ჰქონდა საშუალება, რომ რეგულარული ჯარი შეექმნა. და მოძებნა ესეთი საინტერესო გამოსავალი. აღწერეს მთელი ქართკახეთის მამაკაცი მოსახლეობა და ყველა მათგანს დაევალა წელიწადში ერთი თვე საკუთარი ხარჯით წასულიყო ჯარში. ანუ 11 თვე იყო თავის საქმეს აკეთებდა და აი ერთი თვე, როდესაც მოუწევდა მას რიგით, იგი მიდიოდა ჯარში. ჯარში მიდიოდა ყველა, მეფიშვილებით დაწყებული, თავადები, აზნაურები და გლეხები. ძალიან საინტერესოა, რომ ერთადერთი გამონაკლისი დაშვებული იყო გუთნის დედების მიმართ, ისიც ხუნათესვის პერიოდში. ის შეიძლება არ წასულიყო, მაგრამ თავისანაცვლოდ ვიღაც უნდა გაეგზავნა. აი 1774 წლის 1 იანვარს ერეკლემ ხელი მოაწერა ბრძანებას მორიგე ჯარის შექმნის შესახებ. აღმოჩნდა, რომ ერეკლეს ყოველთვიურად 5000 კაცი ჰყავდა შეერაგებული და გამზადებული. ანუ ერეკლეს რესურსი აღმოჩნდა საკმაოდ დიდი და სერიოზული. აი ამან ძალიან კარგი შედეგი მოიტანა, როგორც აღნიშნეთ ლეკების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ლეკებმა დაკარგეს თავის მთავარი უპირატესობა, სისწრაფე. ისინი ოდესაც საქართველოს შემოიჭრებოდნენ, აქ უკვე ჯარი იყო შეკრებილი, შეერაგებული, გამზადებული და ადვილად ახერხებდა აი მარბელი რაზმების დამარცხებას. თითქმის მთლიანად შეწყდა ის, რასაც ლეკიანობა ერქვა, ანუ ამ დაღესტნელების შემოსევები. მორიგე ჯარის სარდალი იყო ერეკლეს შვილი ლევან ბატონიშვილი, რომელიც 1791 წელს დღემდე გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. ამან ძალიან მძიმე დარტყმა მიაყენა ერეკლეს, იმიტომ რომ ლევანი ძალიან ენერგიული კაცი იყო და აი ამ ჯარის სარდალი იყო, სხვა არავინ არ აღმოჩნდა მერე, ვინც ამ ჯარს უსარდლებდა.
და ისე რომ ერეკლეს ბრძანება არ გამოუცია, ეს მოდიგე ჯარი თავისით გაუხდა. გაუხდა იმიტომ რომ თავდებმაც დაიწყეს ხმების დამალვა. Agar uşebilen akıllıs mere muhakkemen batık ayet yaz zavide meyore yaz zavide biraz da ezara da ezarli ankar ki etamutska bağımlı seyrekler dağıt kuatesi de samuza tatkımcıls metromete sağ konuşan konuşan intele bir şu akane piyuku agar arsebunda da agar makinede. Atasüda samutsa trametcıls Kartal Kahetis mepem Gangis Martueli Pat Alihani sastikat damarca. Atasüda samutsa tramet atasüda sotkımcılpşi. Ereğles randencerme mauzuya laşkırba. Erevnis sahanos tavidan da samorçileblad. Atashvida sotxmots da oritzlis 21 dekembers. Ereğle meorem. Ofitsialuri txovnit mimarta Rusetis saimperatoro kars. Kartal Kahetis samepos mparvelobashi miğebis shesakheb. Atashvida sotxmots da samitzlis 24 iulis. Georgievskshi, Rusetisa da Kartal Kahetis samepoebs shoris kheli moezera traktats. 2 ნოემბერს თბილისში რუსეთის ორი ბატალიონი შემოვიდა. უმეტესობა თვლის რომ ტრაქტატი ეს რა იყო, იცით? ფარველობითი ტრაქტატი იყო და ესეთი ტრაქტატი 2-3 წლის წინ ერეკლეს ოსმალეთანაც ჰქონდა დადებული. ოსმალეთის მართველობაში შევიდა. ირანთან ჰქონდა ესეთი ტრაქტატები, ის დიპლომატიურ თამაშებს აწარმოებდა, მაგრამ ერთი კი იყო რომ ერეკლე, რომელიც ევროპისკენ ისწრაფოდა ის ხედავდა რომ რუსეთი იყო ევროპისკენ მიმავალი გზა. ჰქონდა ტრაქტატი დადებული იმ ქვეყნებთან, რომელიც დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა, სახანოებთან, რუსეთს არ ჰქონდა, მაგრამ სისხლში ჩაახშო და ისე აიღო ეს ტერიტორიები. ასე რომ ის ფაქტი რომ ჩვენ ერეკლეს დავაბრალოთ რუსეთთან შეერთება, ეს მე მგონი დიდი შეცდომა და დღევანდელ ჩვენ პოლიტიკაზეც ნამდვილად არასხავს წყალს. უნდა ვთქვათ რაც იყო, არავითარი ტყუილი რუსეთი შემოვიდა ძალით. იმას ვერავითარი ძალა ვეღარ გააჩერებდა, როდესაც ის სამხრეთისკენ დაიძრა. 1794 წელს ქართველთა და რუსთა გაერთიანებულმა ჯარმა ჯარს შეუტია და ლეკები დაამარცხა. 1795 წლის სექტემბერში ავარიის მმართველმა ომარ ხანმა 20,000-იანი ჯარით ქართლ-კახეთი დალაშქრა. ერეკლემ ვერ შეძლო სათანადო წინააღმდეგობა გაეწია მტრისთვის. დაიძულებული გახდა ომარ ხანისთვის ფული გადაეხადა, რათა ამ გზით დაეხსნა თავი მისი შემოსევებისაგან. თუ რამდენი ბრძოლა გადაიხადა მეფე ერეკლე, მათი სიზუსტით აღრიცხვა არავის მოუხდენია. და ალბათ თუ ვიანგარი შეთქვა დაახლოებით ნახევარი საუკუნის განმავლობაში უნაგირიდან არ ჩამოცურა, ნუ ვერ ალბათ რამოდენიმე ასეული დიდი და პატარა ბრძოლა აქვს გადახდილი მას. ორჯერ დამარცხდა, ეს დასაწყისი იყო. მესამე გზამისთან დამარცხება უკვე ეს კიდევ სხვა ამბავია, მაგრამ ის არაფერს არ იშურებდა. გამარჯვებისათვის, თავისი ქვეშევდომების და თავისი ხალხის სიკეთისთვის იყო შემთხვევები, როცა სამეფო ხაზინაში მას აღარ ჰქონდა ფული, თავისი ნივთებიდან, სამეფო ნივთებიდან ააძროვებინა ოქრო, გამოაჭრევინა ფული და იქირავა რაზმები. სხვადასხვა იყაბარდოდა, ხშირად ხდებოდა დაქირავება. ოსების რაზმებიც იყო მის გვერდით ხშირად სხვადასხვა ბრძოლებში. ლეკებსაც ქირავობდა, მიუხედავად იმისა, რომ ლეკიანობისგან უაღრესად შეწუხებულები ვიყავით. 1796 წელს ერეკლემ სამშვიდობო ხელშეკრულება დადო ახალციხის ფაშა სულეიმანთან. იმავე წლის 18 დეკემბერს საგარეჯოში გაიმართა დიდებულების თათბირი, რომელზეც განიხილებოდა საგარეო ორიენტაციის გადასინჯვის საკითხი. 1799 წლის იანვარში ერეკლე შეხვდა ალიხანს. მათ გაინაწილეს გავლენის სფეროები და გადაწყვიტეს შეთანხმებულად ემოქმედათ ერთობლივი მტრის, აღა-მაჰმად ხანის წინააღმდეგ.